გასალმებით, დღეს პარასკევია და ტრადიციულად ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. სამ დღეში თანამდებობა სამმა ჩინოვნიკმა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა. გუბერნატორის მოადგილის, შეპესე კეთილმოწყობის სამსახურისა და წყალმომარაგების გაერთიანების კომპანიის რეგიონული ფილიალის მენეჯერის პოსტები ვაკანტურია. Რას უკავშირებს სამ დღეში სამი თანამდებობის პირის მიერ სამსახურის დატოვებას, ამის შესახებ ვისაუბრებთ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლებთან ერთად. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ქალბატონი ცირა მესხიშვილი და დემოკრატ მეცხთა კავშირის დირექტორი გია ანდღულაძე. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. როგორ ფიქრობთ, ბატონო, გემოდი თქვენგან დავიწყოთ, რამდენად უკავშირებთ ამ სამი ადამიანის წასვლას ერთმანეთს, რამდენად არის ეს ერთმანეთთან კავშირში, თქო როგორ ფიქრობთ? ჩემთვის ცოტათი რთულია ამ სამი მართალია პერიოდი და ემთხვა ერთმანეთს ამ სამი ადამიანის სამსახურიდან წავსვლის, მაგრამ ერთმანეთთან დაკავშირება არის საკმაოდ რთული, იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვადასხვა სტრუქტურებია და სხვადასხვა შტოებია, ესე ვთქვათ. რამდენადაც ვიცი, ერთ-ერთი ადამიანი მუშაობდა მერიის დაქვემდებარებული შპს-ის ხელმძღვანელად, მეორე რწმუნებულის აპარატ გუბერნატორის აპარატში და მესამე იყო საერთოდ შპს-ის, მართალია სახელმწიფოს მფლობელობაში არსებული შპს-ის, მაგრამ ამ შპს-ის ერთ-ერთი განყოფილების ხელმძღვანელი. ამიტომ ესენი რო ყოფილიყვნენ ეს ადამიანები რაღაცა ერთ სტრუქტურაში მუშაობად, ერთმანეთის დაქვემდებარებაში ყოფილიყვნენ რაღაცა, აი ამ შემთხვევაში შესაძლოა გვეფიქრა რაღაცა ვარიანტებზე, რატო მოხდა ამ ადამიანს. ანუ ფიქრობთ, რომ უბრალოდ დამთხევაა, ხო? ალბათ უბრალოდ დამთხევაა, რაღაცა დიდ, ხო, ნუ კატასტროფა. კი ბატონო, ქალბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს უბრალოდ დამთხევაა თუ შესაძლოა იყოს კავშირში ერთმანეთთან? რა ვიცი, მე ჩემთვისაც ძალიან მოულოდნელი იყო Facebook-ით გავეცანი ამ ინფორმაციებს. ზედიზედ მოხდა სხვადასხვა აბსოლუტურად განსხვავებული უწყების წარმომადგენლები იყო, რომ სიმართლე გითხრათ, ის პირველი ორი შეიძლება ასეთოს გუბერნატორის მოადგენე და კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელები ძალიან მოკლეხანია, რაც მუშაობენ და ამიტომ ან ისმის, ან რა დააშავეს, ან რა გაუბიჯეს. ახლა რა შეიძლება გაერთიანებულ წარმომადგენლების კომპანიას, რაღია დიდი ხანია ამ სამსახურშია. მე ვერ გეტყვით მიზეს ვერ ავსი, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ეს ჯაჭვი იქნება კიდევ, გაგრძელდება. გაგრძელდება რა? ძალიან სერიოზულად გაგრძელდება, იმიტომ რომ რეგიონში მართლაც არის ძალიან სერიოზული კრიზისი კადრების და უნდა შეიცვალოს. მე ამ ადამიანებზე არა მაქვს აქცენტი, მაგრამ ზოგადად ვამბობ, რომ თუ ჩვენ გვინდა რომ წარმატებას მიაღწიოთ, ძალიან ბევრი რა უნდა შეიცვალოს. და ჭკვიანი ადამიანი ხელმძღვანელი ალბათ ასე იფიქრებს. თქვენ ხომ არ ფიქრობთ, რომ რომელიმე მათგანი გუბერნატორის მოადგილის კადრი იყო? ან დაუშვათ ბალიაშვილი, ან თუნდაც აი მე სიმართლე გითხრათ, ჩვენთან ისეთი საოცარი სიტუაცია, რომ ვინ ვისი კადრია აღარ გავიგე უკვე, სიმართლე რომ გითხრათ. ჩემთვის სიმართლე გითხრათ, არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ვათქომე რაღაცნაირად ჩაციკლულები, ეს იმის კაცია, ეს იმის კაცია, თუ საქმეს უნდა გააკეთოს. მე ნეპოტიზმზე არ გეუბნებით, სხვა რაღაცაზე ვამბობ. თუ საქმე კარგად უნდა გააკეთოს, ვისი კაცის უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ ხშირად არ ამართლებს ხოლმე ეს. აი ეგარი ძალიან ცუდია. ვერ გეტყვით, მართლა არ ვიცი, იმიტომ რომ მე გუბერნატორის მოადგილეს პირადად არ ვიცნობდი, შორიდან ღონისძებებზე ვარ შეყვეთრილი. ასევე კეთილმოწყილის სამსახურის უფროსი მე და ძალიან ახალგაზრდა და მის ოჯახს ვიცნობ, მაგრამ პირადად თან ბავშვაც ისე კარგად არ ვიცნობ. ნუ გია ბაგინაშვილს ვიცნობ, ის დიდი ხანია წყალმომარაგების კომპანიაშია და იტლებოდა ერთ-ერთ წარმატებულ ხელმძღვანელად, მაგრამ ეხლა რა მოხდა, მე არ ვიცი. კი ბატონო, ვიდრე სხვა კითხვებს დაგისვამდეთ, მინდა ჩვენს მიერ მომზადებული სიუჟეტი გაჩვენოთ ამ თემაზე და ვნახოთ ერთად, თუ რას ფიქრობენ ამ საკითხზე როგორც ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. ვნახოთ სიუჟეტი. ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. 2015 წლის 14 ივნის განცხადება შემოიტანა შპს კეთილმოწყობის სამსახურის უფროსმა გიორგი ბალიაშვილმა და ითხოვა, რომ გათავისუფლებულიყო დაკავებული თანამდებობიდან. კაჭკაჭაშვილი, ბალიაშვილი, ბაგინაშვილი. ახალციხეში სამ დღეში თანამდებობა სამმა ჩინოვნიკმა დატოვა. გუბერნატორის მოადგილი ავთადილ კაჭკაჭაშვილი, შპს კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი გიორგი ბალიაშვილი და წყალმომარაგების კომპანიის სამცხე-ჯავახეთის ფილიალის მენეჯერი გიორგი ბაგინაშვილი პირადი განცხადებების საფუძველზე გადადგნენ.
Paranet kavshiri ar aqs, mag pironebebis gatavisulebasan da kavshirebit Georgi Baliashvilis taramneobis da datoebas. Imtom rom absoluturat sva struktura khalakis meria titmartveloba. Gvaramadisgan ganskhovebit Kachkachashvilisa da Baliashvilis gatavisulebashi pirdapir kavshirs khedavs Adiganis munitsipalitetis sakrebulos deputati Levan Lobjanidze. Ну, мне понятно, я ровно сержера, вот там вот, а с танадебуба та виси сурвили та то, радган, а с танадебуба бы все горчо си та виси сурвили та рави нертовис. Ту матла магал танадебуба зиаргада. С абсолютно логику я вин смага ти уртир то байцо, да из маржина хели ко качкачи швилиста магис ми панили ам сам сапурсид. Че саба мисат, мауция цашна настанештат. Ერთად მოვიდნენ, ერთად წავიდნენ ისე. ვინ ვისთან ერთად მოვიდა არ იცის, თუმცა ბალიაშვილის მუშაობას დადებითად აფასებს ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ჯიმშერ გოგოლაური. რაც შეეხება კაჭკაჭაშვილს, ამბობს, რომ ისი გათავისუფლების მიზეზი ბევრი რამ შეიძლება ყოფილიყო. ადგილობრივი თვითმმართველობის მთავრობის წევრები აკონტროლებენ თვითმმართველობებს. კაჭკაჭაშვილი არაერთხელ არის დაფიქსირებული, როგორ თუ როგორ უხეშად ერეოდა ადიგენის საკრებულოს და განგების მუშაობაში. და რა მარტოა ეს, შეიძლება იმასაც არ გამორიცხავ, რომ თავისი საკუთრების დეკლარაციაში არ აღნიშნა და არის ძალიან ბევრი სხვადასხვა ისეთი საკითხები, რომლებზეც პასუხი არც მე მაქვს და მე მგონი არც არავის. Пасухи имазе ту ра შეიძლება გამხდარიყო ბალიაშვილისა და კაჭკაჭაშვილის გათავისუფლების მიზეზი არც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერსა და იურისტ ირაკლი ბარძიმაძეს აქვს. მას კითხვები ბაგინაშვილთან მიმართებაში უჩნდება. ქალაქის მერი ყოველთვის აპელირებდა, ყოველა აპელირებდა წყალის და კანალიზაციის მოუწესრიგებლობის დროს გიორგი ბაგინაშვილზე, ამ დროს პროექტები გიორგი ბაგინაშვილს არ ეხება და გადაიყოლეს რატომღაც ერთი წესიერი პროფესიონალი კაცი რომელიც ყავდა და რა მნიშვნელობა აქვს ვინ წავა და ვინ მოვა დანარჩენების ფიგურებზე ვლაპარაკობთ საერთოდ საქართველოს მასშტაბით ამ ქვეყანას მანამ ესენი იქნებიან არაფერი ეშველება წავა ერთი და მოვა მეორე რაღაც ეჭიმეპარება იმაში რომ საკუთარი ინებით იყოს ეს განცხადებები დაწერილი ისინი უბრალოდ იძულებულები გახდნენ რაღაც შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე მაგრამ რა ვითარებაა შექმნილი ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით ერთი შემიძლია თქვა უბრალოდ ის რომ ნამდვილად არასერიოზულად არასაქმისკეთებისთვის არის მოსული დღევანდელი ხელისუფლება. ვის დანიშნავენ სამ დღეში გაჩენილ სამ ვაკანტურ თანამდებობაზე ჯერ უცნობია, თუმცა მანამდე ქალაქში სხვა ვაკანტური თანამდებობების გაჩენას პროგნოზირებენ. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. Ветвиет, ქალაქი ახალციხე კოსტავას 61. ან დაგვირეკეთ. როგორც ვნახეთ სიუჟეტში, ლობჯანიძე მიიჩნევს, რომ კაჭკაჭიშვილს გააყოლეს ბალიაშვილის. თქვენ როგორ ფიქრობთ? მოდით ცოტა სხვანაირად მარჯვენა ხელად მოიხსენიებს ერთმანეთის მარჯვენა ხელს. ხო, ამ შემთხვევაში მე ცოტა სხვანაირად უყურებ სიტუაციას. ეს ადამიანები იყვნენ საჯარო მოხელეები. და ამ ადამიანებს ის შრომით უფლებებს მოდი ეს ვთქვა პირდაპირ იცავს კანონი საჯარო მოხელის შესახებ, იცავს შრომის კოდექსი და არის მთელი პროცედურები ახლა აქ რომ მომხდარიყო რომელიმე ნუ ზემდგომის მხრიდან განთავისუფლება ბრძანებით გაეშვა ხო სამსახურიდან აქ რომ მომხდარიყო ის რომ დაუშვათ რომელღაცა ძალომნებს ქონოდათ სამართალდამცავის პრეტენზია რომელიმე ამ ადამიანთან და ამ შემთხვევაში მოხდარიყო მათი განთავისუფლება. ამ შემთხვევაში უფრო ჩემი აზრით მეტი კითხვის ნიშანი გაჩნდებოდა, რატომ მოხდა და როგორ მოხდა. როდესაც ეს ადამიანები ამბობენ, რომ საკუთარი სურვილი დაწერეს განცხადება, აღარ სურთა ამ სამსახურში მუშაობა. ნუ მსგავსი შემთხვევები ჩვენ ჩვენ ხანაში ყოველ შემთხვევაში კარგახანია ხდება მინისტრებთან დაკავშირებითაც ხო, როცა პერიოდულად ზოგი მინისტრის ასწავლად მიდიოდა ზოგს ოჯახი ენატრებოდა ზოგს ამ დროს ძალიან წარმატებულიც იყვნენ ზოგს ჯანმრთელობის გაუარესების გამო უწევდა ამ პოსტის დატოვება ასე რომ ამ შემთხვევაში შესაძაც ესე ვთქვათ ყველა თანახმა და არავის პრეტენზია არ უჩნდება სამსახურიდან წასვლაზე ამ შემთხვევაში ფიქრობ რომ რაღაცა სასწაულს ვერ მივაწერთ ამ ადამიანების ასვლას შესაძლოა ის იყოს რაღაცა შიდა რაღაცა ხედებში განსხვავება, შესაძლოა ის იყოს
შეუთანხმებლობა. რაღაცა შეუთანხმებლობა პირდაპირ პირდაპირ ხელმძღვანელთან, არ ვიცი. ეს თვითონ ამ ადამიანებმა უნდა თქვან, იდეაში ის რომ უნდა დავწერე განცხადება და წავედი რაც ახსნა ხოლმე. აი ეს მაინტერესებს, თქვენ ფიქრობთ, აი გჯერათ რომ მათ მართლა საკუთარი პირადი გადაწყვეტილებით დატოვეს ეს თანამდებობები? მოდი სამივეს შემთხვევაში ვთქვათ. საქართველოსი ასე არ ხდება. თქვენ როგორ გჯერათ? მოდი ესე ვთქვათ რა, მათი სურვილიც იყო ეს. შესაძლოა ეს იყოს სხვისი სურვილი, მაგრამ მათი სურვილიც იყო ეს, იმიტომ რომ მე პირადად ძალიან ბევრი ადამიანი მყავს ნანახი, რომელიც განთავისუფლეს სამსახურიდან, მაგრამ ეს ადამიანები საკუთარი უფლებების დასაცავად მიდიოდნენ სასამართლოში, ჩიოდნენ და ხშირ შემთხვევაში იგებდნენ კიდევაც საქმეს. მით უმეტეს დღევანდელ სიტუაციაში, როდესაც გაცილებით უფრო მეტად იცავს დამსაქმების უფლებებს და საჯარო მოხელეს კანონმდებლობა, ვიდრე ფიქრობთ კანონის ამ შემთხვევაში უკეთ არის დაცული ამ თვალსაზრისით? გარკვეულწილად კი, ცოტათი მეტი უფლებები აქვს, ცოტა ნაკლები უფლება აქვს დამსაქმებს, ცოტათი და ცოტათი მეტი უფლება აქვს დასაქმებულს ამ შემთხვევაში. თუ ეს ადამიანები ელემენტარულად არ იყვნენ თანახმა იმაზე, რომ დაეტოვებინათ სამსახური და არ მათი სურვილი არ იყო, შეეძლოთ უბრალოდ შეეტანათ სარჩელი, ელემენტარულად საკრებულოს დეპუტატი იყო, ხო, ერთ-ერთი კომისიის, არა, კომისიის თავმჯდომარეობიდან რო განთავისუფლა. აა, შალვა გოგოლაძე, კი ბატონო, და ადამიანმა საქმეც მოიგო, კომპენსაციაც მიიღო, განასწური საუნაზღაურო საქმე. ის ოპოზიციური პარტიის არ. კი ბატონო, მაგრამ დიახ, ეს იმიტომ რომ მაშინ ოპოზიცია გაიყო. კარგი, დიდი მადლობა ქალბატონო, თქვენ პირადად გჯერათ რომ ამ ადამიანებმა მართლა საკუთარი სურვილით მიიღეს ეს გადაწყვეტილება? რა არიცი, მე მინდა ესე მოგვარტოთ ახლა, ძალიან ბევრი კარგი ინფორმაციები გაგიშუქებია თქვენ და მიმიქცევა ყოველწყურა დღეს. რამეს თვლის საერთოდ ამ ხალხის ანყოფნა, ანარყოფნა რაიონში, მუნიციპალიტეტში, რა ვიცი, და რეგიონში, ეგერთი ჩემთვის და მეორეც ჩვენ ალბათ კონკრეტულად ამას არავინ არ გვეტყვის, პოლისებში რა ხდება. დიახ, ისე ინიშნებიან კადრები და ისე მიდიან, მაგრამ ჩვენ არავინ არ ვსერგვე გიქხება ეს ბუნებრივი არაფერი პროცესი არ არის გამჭვირვალე, რომ ეს გარედან როგორ ჩანს, აი თქვენი თვალით დაანახული ამ კუთხით კალბატონციას ვერ დავეთანხმები ახლა კადრების დანიშნა. არა, ჩვენი საქმე კი არ არის დანიშნა გაშვება ახლა. აა, მერიის შიპოსის ხელმძღვანელი არის პირდაპირ მერიის დაქვემდებარებაში და მისი დანიშნა არ დანიშნა, ეს არის მერიის პრეროგატივა პირდაპირ ახლა. აა, რწმუნებულის აპარატი, ეს არის, მოდით გვინდა გვინდა, ეს არის პოლიტიკური თანამდებობა უფრო მეტად და პირდაპირ ექვემდებარება პრემიერს, საქმიდან გამომდინარე, ნუ შესაბამისად გარკვეულწილად პრემიერის ნებასურვილზეა დამოკიდებული, ხო, და უშოთ ამ აპარატის მუშაობა და არსებობა. აქედან გამომდინარე, გარკვეულწილად ეს არ არის, ნუ ჩვენ მაშინ ჩვენ რატო უნდა ვიცოდეთ? ჩვენ მოქალაქეებმა, მოდი ესე ვთქვათ, პირდაპირ გავაკეთეთ ჩვენი საქმე, ავირჩიეთ ადგილობრივი ხელისუფლება, ავირჩიეთ ადგილობრივი საკრებულო და ახლა უკვე ამ მაძია დამოკიდებული, რამდენად კარგად შეასრულებენ თავის მოვალეობას. ელემენტარულად თუნდაც იმისათვის, რომ კიდევ მოვალ არჩევნებზე ვიღაცას ქონდეს ან არ ქონდეს შანსი კიდევ ხელახლა იყაროს კენჭი, ხო, აქედან გამომდინარე, შიდა სტრუქტურას ვინ როგორ დაალაგებს ამ შემთხვევაში? კი, მაგრამ აი რა შეიძლება და გამხდარიყო მიზეზი? აი თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? ხალბატონო, რა შეიძლება და გამხდარიყო მიზეზი? მნიშვნელოვანი ეს ახლა. ჩემთვის მაგალითად სულარტია, ვინ იქნება გუბერნატორის მოადგილე და შეფასებაკეთი მოწყობა, შედეგი უნდა გამოშვეს, რას აკეთებენ? არ ვიცი, თქო ვიღაცა ზემდოუმა ჩათვალა, რომ ეს ადამიანები ვერ უძღვებიან იმ საქმეს და ადგა და მოიშორა თავი და ეს არის ელემენტარული ულებრივი. რა რა ვთქვა, გარემო შესაძლოა ეს იყო მიზეზი? გარემო მაყურებლებმა ჩვენ რა უნდა ვთქვათ? ვერ ვიტყვით, ახლა მაშინ რაღაცა ჭორაობა გამოგვივა, ხო? რაღაცა რატომ მოხდა? და იმიტომ რომ წეღან ინტერვიუში კარგად თქვა, აბსოლუტურად აცდენილია ზამეო და გიამაც კარგად. ერთი სამყარო სტრუქტურების არის, მეორე შეფასებაკეთილი მოწყობაა და მესამე კიდე აბსოლუტურად უცხო სტრუქტურაა. და ეს ხომ ბატონი ლევანი ლობჯანიძე საუბრობს სიუჟეტში, რომ კაჭკაჭიშვილი და ბალიაშვილი ერთმანეთს მარჯვენა ხელი იყვნენ. ამბობს ასეთ. რა არის ეს? ახლა ეს ვინც არიან დღეს სამყარო მერია რომ ავიღოთ, უნდა გარდა იმისა რომ არჩეულები არიან, არა თქო, ეს ადამიანები მოსულები არიან ახალი მთავრობის 2012 წლის შემდეგ ქართული ოთხნობის მხარდამჭერები, ძალიან უნებრივია და ყოველთვის სამწუხაროდ ჩემთვის არის ეს მიუღებელი გარდა საკრებულოების არჩევითისა. ძალიან პატარა თანამდებობაზე მყოფი ადამიანების ჩათვლით ყველაფერი იცვლება აბსოლუტურად, იმის გაუთვალისწინებლად ვიღაცა პროფესიონალია, ვიღაცა რაღაცა ის. ეს არის საოცრება საქართველოში, რომელიც მიდის და ჯერჯერობით არ გაჩერებულა და არ შეცვლილა.
ხოდა ადამიანები შეეჩვენ, ისე ჩქარა იცლებიან ეს თანამდებობის პირები, რომ აღარ რეაგირებენ უკვე ქალაქში არაფერზე. მე პირადად არ რეაგირებ. რადგან მიზეზებზე საუბრობთ, ჯიმშერ გოგოლაური საუბრობს ჩვენ სიუჟეტში იმაზე, რომ ბოლო პერიოდში ავთანდილ კაჭკაჭაშვილის სახელი და გვარი ხშირად გაჟღერდა ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოზე ზეწოლის მიმართულებით. თქვენი არასამთავრობო ორგანიზაცია ძალიან ბევრ პროექტს ახორციელებს თვითმმართველობებთან კავშირში. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად უნდა ერეოდეს გუბერნია ადგილობრივი თვითმმართველობების მუშაობაში? უკვე თვითონ კითხვა არასწორი, იმიტომ რომ გუბერნია არანაირად არ უნდა ერეოდეს და ეს აბსოლუტურად ორი განსხვავებული სტრუქტურაა. თვითმმართველობა და მეთომეტე საგრებულო, ეს არის დამოუკიდებელი ორგანო, რომელიც თვითონ წყვიტავს იმ მუნიციპალიტეტში არსებულ, ესე ვთქვათ, თავის შეხედულების ამ წყვეტავს იქ არსებულ პრობლემებს. აქედან გამომდინარე, ახლა ბატონ ლევანი, ხო, ლობჟანიძე ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ყოფილი თავმჯდომარე, რომელიც მის გადაყენებას პირდაპირ აკავშირებს ახლანდელ კაჭკაჭაშვილთან და მის სასამართლო საქმეში. ამ სამწუხაროდ ამ ბატონს არ ვიცნობ, მაგრამ ახლა მისი ნათქვამი იდეაში, რასაც ის ამბობს, ხო, რამდენთაც ვიცი ისე თქვენი გაზეთიდან, ეს ადამიანი ჩივი სასამართლოში და გარკვეულ აი სასამართლოს წარუდგინოს, ხო, წარუდგინოს ის არგუმენტები, დაუსაბუთოს. ხა ლოგიკურია, რომ რახან ჩივი სასამართლოში, ესე იგი ენდობა სასამართლოსაც და გახადო საჯარო მაშინ ის დოკუმენტები, ვინ, როგორ, რანაირად ერეოდა მის საქმიანობაში. სხვადასხვა ბოდიში ვიხდი, როცა სამხრეთის კარიბჭე ამ თემაზე მუშაობდა, საკრებულოს მუშაობებში რამდენად ერეოდა გუბერნია, სწორედ ბატონი ლევანი იყო, თუ არ ვცდები, ერთ-ერთი, რომელმაც ღიად დაადასტურა, რომ ყველა ის საკითხი, რომელიც საკრებულოს ხდომაზე უნდა გაეტანათ, წინასწარ უნდა შეეთანხმებინათ გუბერნიასთან და ეს გუბერნიის აპარატში დაგვიდასტურეს კიდეც ჩვენ და ეს რამდენად ნორმალურია? ეს არის კონტროლი თუ ეს არის უბრალოდ კოორდინაცია? შეგიძლიათ გითხრათ, ბატონო გია, ეს რამდენად ნორმალურია? ეს არ არის კოორდინაცია არანაირად. ერთწლებულის აპარატი, როგორც ესეთი თავისი არსით, უფრო, ესე ვთქვათ, უფრო მაღალ დონეზე უნდა წყვიტავდეს პრობლემებს, მუნიციპალიტეტებს შორის ურთიერთობას უნდა აგვარებდეს, რაღაცა დიდ რეგიონალურ პროექტებზე უნდა მუშაობდეს. უნდა იცოდეს თუ არა გუბერნიამ ყველა წინასწარ ყველა ის საკითხი, რომლის გატანასაც აპირებს საკრებულოს ხდომაზე. არანაირად არ არის ეს აუცილებელი. ეხლა თუ ვიღაცა საინტერესებს, როგორც რიგით მოქალაქეს ამის უფლება აქვს, კი ბატონო, ამის უფლება აქვს, მაგრამ ეს შეთანხმება არანაირად არ ჟდება არც ერთი კანონის ფარგლებში. აქედან გამომდინარე, ეხლა თუ ის ბატონი ბოდიშით ისევ დამავიწყდა სახელი, ბატონი ლევანი ამას აკეთებდა და უთანხმებდა და გარკვეულ, ესე ვთქვათ, დაქვემდებარებაში გრძნობდა თავს სხვა ჩინოვნიკის მიმართ, რომელიც აი აბსოლუტურად სხვადასხვა დონის ხელისუფლებაა ეს ორი, ამ შემთხვევაში მოდი ესე ვთქვათ, რომ პირდაპირ თვითონ არღვევდა კანონს თვითონ ადგილობრივი მმართველობის და თვითმმართველობის შესახებ. არ ვიცი რატომ აკეთებდა ეს ადამიანი ამას და თუ რამე რაიმე მსგავსი პრეტენზიები აქვს, ისე ვამბობდა რაიმე ამ ზეწოლაზე, ეს თავის დროზე უნდა ეთქვა, თავის დროზე უნდა გაიჟღერებინა. ეს ადამიანი ამბობს, რომ სწორედ დაუმორჩილებლობის გამო მოუწეს იმპიჩმენტი მას, ბატონო გია. ერთი წლის მერე, მე მგონი თუ ორი წლის მერე, რა, არა, ერთი წელი არ იყო გასული, მაშინ ვიაპროტესტებდა და ღიად ამბობდა ამის შესახებით და მე უკვე როცა გადააყენეს, უკვე სასამართლოსაც მიმართა და ამბობს, რომ სწორედ იმიტომ მოუწყეს მას იმპიჩმენტი, რომ ის გუბერნიდან მიღებულ დავალებებს, ასე ვთქვათ, ბრმად არასრულებდა. მოდი, ცოტათი ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, ცოტათი მერიდება ხოლმე წინასწარ გავაკეთო კომენტარი, მითუმეტეს ეს როდესაც საქმე სასამართლოში ეხილება და მითუმეტეს იმ შემთხვევაში, როდესაც ხდება უკვე განთავისუფლებული თანამშრომლისგან. მოდი დაველოდოთ სასამართლოს გადაწყვეტილებას. იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი გახდება საჯარო და ამას თუნდაც ადვოკატი, თუნდაც ჟურნალისტები ამას გაასაჯაროებენ, რა არგუმენტები იქნება წარმოდგენილი, რა მტკიცებულებები იქნება წარმოდგენილი და იმის მერე ვიმსჯელოთ ამაზე, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე და ეს საფრთხილოა, როდესაც განაწყენებული ადამიანი გამოთქვამს პროტესტს, რა, იმიტომ რომ გარკვეულწილად რთულია
უხეშად რომ ვილაპარაკოთ, ყველა მხარეს რომ მოусმინოთ საცალკე, ყველა გიმკიცეთ. კი ბატონო, ამ ყოველფერზე სასამართლო გამოიტანს გადაწყვეტილებას. კიდევ ერთი თემა კაჭკაჭაშვილთან მიმართებაში დეკლარაციაში, ქალბატონო ცირა სამხრეთი კარიბჭე წერდა ამის შესახებ, დეკლარაციაში კაჭკაჭაშვილმა არ მიუთითა მეუღლის წილი. როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლებოდა რომ ამის გამო გარკვეული პრობლემა შექმნოდა მას? იცით რა არის შესაძლებელია, იმიტომ რომ რადგანაც კანონმდებლობა ითვალისწინებს იმას, რომ რადგანაც ადამიანი არის ასეთ თანამდებობაზე და იმან რომ დატოვოს ყველა წილები და ყველაფერი და თქვენ რა გონიათ ახლა სხვა თანამდებობის პირებს კიდაც არა წილის დატოვებაზე არ არის საუბარი, აქ არის საუბარი დეკლარაციის მოდიში, ხო, დეკლარაციიდან დამალვაზე, ხო, ქონების დამალვაზე, არ მითითებაზე, წილის დაფარვაზეა საუბარი, წილის, ხო, მეუღლის წილის დაფარვაზე, დიახ, დაფარვაზე, ბუნებრივია ეს მას ევალებოდა და ეს არის ერთ-ერთი ის მაგალითად მომხდარი იყო ცივილიზებულ ქვეყნებში, კიდაც ამერიკაში, კიდაც ევროპაში, ამაზეც იგივე რეაგირება მოხდებოდა. ეს ძალიან სერიოზულია, რა თქმა უნდა, და თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც არის გამჭვირვალება და სხვა ორგანიზაციები, ძალიან კარგად იციან, ძალიან ისეთი ღია ყველაფერი ინტერნეტში დევს, ვის რა და არის რამდენიმე თანამდებობის პირი, თქვენ წარმოიდგინეთ, ჩვენ ერთად მოგვიხდა მუშაობა, კიდევ რომ წილებს ფლობენ და ალბათ მალე გამომჟღომდება ესეც. კი ბატონო, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად შეიძლებოდა რომ ეს გამხდარიყო გარკვეულწილად? მე პრობლემის საფუძველი. Проблемის საფუძველი ნაკლებად მე ფიქრობ შესაძლებლო, არ ვიცი, ეს საბაბად იქნა გამოყენ, არ ვიცი. უბრალოდ არა მაქვს ინფორმაცია ამის შესახებ, მაგრამ ესე ვთქვათ, ამ დარღვევას ეს თუმარდო ეს არის საბაბი, ეს კარგია. ხო, ეს არის სხვისთვის მაგალითი. ეს დარღვევა არ არის იმდენად დიდი დარღვევა კანონმდებლობით, ნუ გარკვეულწილად ჯარი მას ითვალისწინებს, რამდენადაც ვიცი. თუმცა როგორც ჩვენთან იურისტებმა განმარტეს, სისხლის სამართლის დანაშაულის არის, არ ვიცი, დაუბენ ამაზე იურისტები, ზოგი ამბობს, რომ ჯარიმა სითვალისწინებს და ზოგი ამბობს, რომ სისხლის სამართლის დანაშაულია, ეს წმიდის საქმე. მაშინ ნორმალური. ხო, ყოველ შემთხვევაში მოდით ესე ვთქვათ, მე ამ მოხდით ბევრი შემთხვევა ყოფილა მსგავსი. ამ მოხდით გასამართლებელი პირი არ მინახავს. გასამართლებელი მას სამსახურიდან გადამდგარები არ მინახავს. რამდენიმეთვით იყო რამდენიმე შემთხვევა ჩვენს მუნიციპალიტეტში, როდესაც გარკვეული პირებმა საქართველოსში ვაფშე საქართველოსში ხო გარკვეული პირებმა არ შეავსეს, ის კი არ უშეც სომა დაუშვეს, არ შეავსეს ქონებრივი დეკლარაცია იმის გამო, რომ უბრალოდ დაავიწყდა თუ არ იცოდნენ თუ რაღაც შემთხვევა, მაგრამ კი არა, იყო, მე მახსოვს მსგავსი შემთხვევები, არ გახმოვანებულა, მაგრამ ეს ადამიანები მაშინ დაჯარებული 1500 ლარი იყო ჯარიმატი რაღაც დეკლარაციის არჩევსებაზე და ამთია მოიწურა ეს. კი ბატონო, ჩვენი გადაცემის დრო იწურება, ბოლო კითხვები მინდა დაგისვათ. წელიწად ნახევარია გუბერნატორის მოადგილე არის იყო ავთანდილ კაჭკაჭაშვილი, მას არ ყავდა მეორე და მესამე მოადგილეები. როგორ ფიქრობთ, რატომ ქალბატონო ცირა ვერ მოძებნა გუბერნატორმა სასურველი კადრები, რომლებიც ახლა ახალციხეში მოდაშია, ახლა გენაცვალა, ის კადრები ვერ მოძებნეთ, ღირსეული ვერ ნახულა აქ ქვემოთ, ტობა ღირსეული ვერ მოძებნეს. ახალციხეში რომ მე ძალიან შეურაცხყოფილიوار ხოლმე ამით. ახალციხეში არ ყოფილა რაც განათლებული ადამიანი. ანუ ფიქრობთ რომ კადრი ვერ მოძებნა გუბერნატორმა ამას? მათი ახსნა ეს იქნება ალბათ, ახლა ყვარი ტყვიან რომ რაღაც სადღაც რაღაც კულისებში კონკურენცია და ვიღაცა თავისიანი ვერ გაიყვანა ალბათ, ახლა დღეს ნეპოტიზმი ყავს საქართველოს და არ გაგიკვირდეთ ახლა, მაგრამ როგორ ჭირდება გასო გუბერნატორს მოადგილეები ჭირდება და წელწად ნახევარი აბა როგორ უნდა ემუშავა ის მოადგილეები? ხო, ერთი იყო ავთანდილ კაჭკაჭაშვილი. თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ არ იყოს საჭირო დასარჩმევდა კაჭკაჭაშვილი? არა, ამ დროისთვის არ ყავს. როგორ ფიქრობთ თქვენ, არ სჭირდებოდა უბრალოდ საქმეს ცდებოდა ის ერთიც თუ უბრალოდ კადრი ვერ ნახა გუბერნატორს? არა, თუ შტატი არსებობს, მაშინ უნდა მიიღო კაცო, რატო უქმდება ის შტატი თუ არა? თვითონ შტატის არსებობაც უნდა არსებობდეს თუ არა? მოდი ჩვენი საქმე. ხო არა, ეგეც ცოტათი აი ზუსტად ეგ არის ჩვენი საქმე, უნდა იყოს თუ არა, უნდა ყავდეს თუ არა გუბერნიას ამხელა აპარატი, ამდენი მოადგილე, ამდენი, ნუ ეს უფრო ალბათ განხილვის თემა. ზოგადად თქვენ ფიქრობთ რომ უნდა ყავდეს სამი მოადგილე თუ არ უნდა ყავდეს? ხო, აი მაგას ვულაპარაკობ, რა ჭირდება თუ არა, იმიტომ რომ სამი მოადგილე უნდა ყავდეს კიდევ გუბერნატორს, ხო? მაგრამ საწერია ეგ რომ უნდა ყავდეს სამი მოადგილე.
ხო, პლუს ამას რამდენადაც ვიცი, გუბერნიას აქვს საკმაოდ ესეთი მოზრდილი აპარატი. და გარკვეულწილად გუბერნიის ფუნქციები შეიკვეცა და აღარ არის იმდენი კანონმდებლობის ცვლილებების შემდეგ რამდენი ციკლი. ხო, იმიტომ რომ მაშინ როდესაც პრეზიდენტის თანამდებობა იწყებოდა, გაცილებით მეტი ფუნქციები და დავალებები ჰქონდა გუბერნიას, ვინმე დღეს. Ну, ეს კიდე განხილვის თემაა და საკამათო თემაა თვითონ ამ სტრუქტურის არსებობა, იმიტომ რომ ცოტა ის ხვანაირად წარმოიდგენია მე გუბერნიის აპარატი და საუბარი იყო იმაზე საერთოდ რომ საქართველოს მერის და გამგებლის გუბერნატორის ყოფილიყო. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ის ერთი მოადგილე საკმარის იყო, ანუ ამას გულისხმობთ, ხო? აი ზუსტად მაგაზია საუბარი რა. რა ფუნქციები აქვს დღეს გუბერნიის აპარატს? კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია გავიგოთ საკითხი, მაგრამ რამდენადაც მე ვიცი, იმდენად ნაკლები ფუნქციები დაუტოვეს, რომ გუბერნიის აპარატს რომ ამდენი შტატები, ამდენი სამი მოადგილეს, მე მგონი ვფიქრობ, რომ ზედმეტია და მე მგონი ძალიან კარგად იქცეოდა, როდესაც ერთი მოადგილე ყავდა, ეთქვა. არა, მეკითხა ვერ გავიგე. და საქმეს აქედან გამომდინარე კარგია ის, რომ საბიუჯეტო სახსრები ისოგებოდა, კიდე ორ დამატებით ადამიანზე არ ხდებოდა ტრანსპორტის ხარჯის ხარჯვა, ხელფასის ხარჯვა და სხვა. და საქმეს ის ერთი წდებოდა. არა, მე ხარჯვა ვერ გავიგეხა. თამუნავ რომ მკითხა რომ უნდა ყავდეს, მე მეგონა რომ ეს უკვე გათვლილია, ეხო სახელმწიფო ბიუჯეტი. არა, შეუძლია რომ ყავდეს ამის სტატი და ეს წდება უბრალოდ. ახლა თუ არ ჭირდება იმ კაცს ეღოლებოდა ერთი, ძამუნებრივია. მეგონა რომ როგორ არის სამი შტატია, კი, მაგრამ იყო მხოლოდ ერთი. მაგრამ გათვალისწინებულია ბიუჯეტით რაღაც ანაზღაურება, მაშინ რა თვალი გაჭერებული. ზოგავს აპარატი ამ თანხას. ანუ ამას ზოგავს, ანუ ეს გამოსვლი ეგ ადამიანი არ არის, შესაბამისად ხელფასად არ გადაიხდია. კი ბატონო, აი ეგ ვერ გავიგე უბრალოდ. აა სამი ეყოლება თუ ხუთი, პირადად ჩემთვის აბსოლუტურად სულ ერთია. კი ბატონო, და აი ჩვენ სიუჟეტშიც გაჟღერდა რომ მელოდებიან კიდევ საკადრო ცვლილებებს რეგიონში, თქვენს განაცხადეთ. ხომ არ შეგიძლიათ გითხრათ რა რა მიმართულებით რომელ სამსახურში ან რომელ საჯარო უწყებაში გაქვთ ეს მოლოდინი ქალბატონო ცირა? ჩვენ თქვენ წარმოვიდგინეთ, ეხლა მე იმას სამხარეო სტრუქტურას არ ვეხები. იმიტომ რომ ეს როგორ რა ვთქვა, იგი ამ კარგად ვთქვა, ნაკლებად დატვირთული და ნაკლები ფუნქციები შერჩა უკვე დღეს როგორც პრეზიდენტის უნობის კონდა ადრე და ამიტომაც რაღაც გარკვეული ფუნქციები განაწილებულია და ძირითადად მაინც ასე თუ ისე რაღაც კოორდინაცია ხდება, მაგრამ მე უფრო მგონია რომ გამგეობებში და თვითმართველობებში, რომლებიც არ არის ადგილობრივ თვითმართველობებში, ხდება სერიოზული ცვლილებები. ეს არის აუცილებელი და რატომ წეღან თქვენ ბრძანეთ? თქვენ რაიმე ინფორმაცია გაქვთ რომ აპირებენ ვინმეს შეცვლას, თუ ფიქრობთ რომ უბრალოდ ეს არის აუცილებელი და კარგი იქნება თუ შეიძლება? ამას გულისხმობ? ინფორმაცია მოიპოვოთ, მაგრამ დღეს რეალურად საქმე როგორც მიდის, რეალურად, იმიტომ რომ მოქალაქე მიდის, ადამიანს უნდა რაღაცას წერილი გაგზავნოს, მიაკითხოს ვიღაცამ, პასუხი გასცეს, მეტი გამჭვირვალობა იყოს, მეტი ურთიერთობა იყოს საზოგადოებასთან, დავანებო თავი არჩევით სტრუქტურას, ხო, ორგანოებს. დავის დავაცხადია, თვითონვე მიხვდებიან ეს ადამიანები, რომ ესენი არ გამოადგება და ვინც მიიღეს იმისაც, რომ ანუ ფიქრობ რომ არ არიან პროფესიონალები, ამას გულისხმობთ, ხო, თქვენ? ეს თვითონ ცხოვრება აჩვენებს ამას და მოსახლეობა კი არ მოითხოვს, თვითონვე მიხვდებიან. აი დაიწყო უკვე ეს პროცესი გესმით და ეს აუცილებლად მივალთ ჩვენ აქამდე, იმიტომ რომ ქვეყანა რომელიც უნდა განვითარდეს, ეს არ არის კომუნისტების ხანა, რომ ყველაფერი მოსკოვიდან ბიუჯეტით ფინანსდებოდა, ეს არ არის, ეს დამთავრდა ყველაფერი და ნებისმიერი გამგებელი იქნება, მერი იქნება, თვითონვე მიხვდება რომ მათ გვერდით მუშაობა გაუჭირდება და ამას მოყვება ეს ყველაფერი. კი ბატონო, თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ბატონო გია? გაგრძელდება საკუთარ სურვილით თანამდებობების დატოვების, მოდი ასე ვთქვა, სურვილები? Ну, შესაძლოა, მაგრამ მარტო საკუთარ სურვილი შესაძლოა. გარკვეული ადამიანები განთავისუფლონ კიდევაც მე. რატომ? უბრალოდ იმის გამო რომ როგორც მერი ასე გამგებელი იყვნენ პირდაპირ ეს არჩეულები, რატომღაც უფრო მათ უფლებაც აქვს, ხო? დიდი მოლოდინი მქონდა რომ იქნებოდნენ უფრო კომუნიკაბელურები, უფრო ეფექტიანი მართველები. მე ვფიქრობ ამ შემთხვევაში ამ ადამიანებმა ვერ მოასწრეს საკუთარი გუნდების ჩამოყალიბება, რომელიც გვერდში და არის სამის მისესი. Ну, არ ვიცი, ალბათ ხარ პარტიის მხარდამჭერთა ინტერესების დაკმაყოფილება, მე ესე მგონია.
ერთი წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები ყოფს არჩეული, იგივე გამგებელი ქალაქის მერი. ხომ არა, ეს არ არის მცირე დრო იმისთვის. არა, მაგას ვამბობ ზუსტად რა, რომ გავიდა ერთი წელი, შესაძლოა ეს ადამიანები დაუკვირდნენ როგორი თანამშრომლების მუშაობას, ვიღაცისა მოეწონათ, ვიღაცისა არ მოეწონათ. შესაძლოა პირველი შთაბეჭდილება ადამიანებმა გაცილებით სხვა მოახდინონ შენზე და შემდგომში არ აღმოჩნდნენ ისეთი ეფექტური თანამშრომლები, როგორსაც ჩვენ ელოდები, უბრალოდ აქედან გამომდინარე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია მოხდეს გარკვეული გადახალისება ადგილობრივ სტრუქტურებში. ამაში ვერანაირ კატასტროფას ვერ ხედავ, იცვლებიან ხელისუფლებები, იცვლებიან მინისტრები, იცვლებიან პრეზიდენტები, პრემიერები და მითუმეტეს ადგილზე ჩინოვნიკები ცვლა, ეს დიდ კატასტროფას არ წარმოადგენს. ალბათ მოხდება გარკვეული ცვლილებები, მითუმეტეს რომ უკვე თითქმის ჩვენ შევდივართ საარჩევნო რეჟიმში, დაახლოებით 1 წელი გვაშორებს საარჩევნებს. აქედან გამომდინარე ხალხის მხარდაჭერა დამოკიდებული იქნება ახლა ცნობად ადამიანებზე. ხო, ნაკლებად არის ხოლმე შემთხვევა, ადამიანი ხელისუფლების მუშაობას აფასებს ადგილობრივი თვითმმართველობის მუშაობით, ხო? როგორ წესი. იქ რასაც უფრო ახლოს ხედავს. რასაც უფრო ახლოს ხედავს, ხო, ახლა რა კანონი მიიღეს თბილისში, ესე ვთქვათ, ნაკლებად აინტერესებს პარლამენტში, ხო? მანამ ის კანონი არ შემეხება მე როგორც მოქალაქეს. ნაკლებად მაინტერესებს, მაგრამ მე ყოველდღიურად მეხება წყალი, გაზი, ქუჩაში გამოსვლა, სუფთა ქუჩა, განათებული ქუჩა და ესე შემდეგ. აქედან გამომდინარე ელემენტარულად პარტიასთან სოლიდარობის მიზნით, იმიტომ რომ ეს ადამიანები მართველი პარტიის მიერ იყვნენ წამოყვანებული კანდიდატებად, მე ვფიქრობ, რომ მათი მუშაობა უფრო ეფექტური უნდა გახდეს, როგორც მინიმუმ. ამას ფიქრობ, რომ საარჩევნოდ უფრო ეფექტურად ეცდებიან ამას გულისხმობ. კი ბატონო, ვფიქრობ, რომ უფრო ესე მოქნილი და ენერგიული თანამშრომლების მოძებნას ან წინ წამოწევა შესაძლოა უბრალოდ განანცვლება მოახდინონ, წინ წამოწევა შეეცდებიან, ვინც უფრო სწრაფად მოახდენს რეაგირებას გარკვეულ პრობლემებს. და მე მაინც ფიქრობ, ამუნა რომ ბოლოს და ბოლოს საქართველოში უნდა დამთავრდეს, იმიტომ რომ არ შეიძლება ასე აშენება ქვეყნის, რომ რიგი თანამშრომლებზე ვამ, კაი დავანებოთ მოადგილებს, მოადგილე მის პრეროგატივას გუბერნატორის მერის, რომ როცა იცვლება პარტია, ხელისუფლება, ის ადამიანები, რომლებიც კარგად ასრულებენ თავის მოვალებას, უნდა დარჩნენ. და არ შეიძლება გამოდიოდეს რომელიმე პარტიის მხარდამჭერი სახალხო თავის რომ იჭრა ჩვენი მხარდამჭერები და ჩვენ უმუშევარი. Ну ეს რა უბედურება, ეს არ შეიძლება. ხა მხარდამჭერია, ყველა უნდა დასაქმდეს. ეს რომ დამთავრდება, მე ყველაფერი იქნება ძალიან. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გვქონდა მცდელობა გადაცემაში მოგვეწვია ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები, ასევე გუბერნიაც, ასევე გვინდოდა რომ ყოფილიყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები ის ადამიანები, რომლებმაც განცხადებები დაწერეს და პირადი განცხადების საფუძველზე დატოვეს თანამდებობები, თუმცა რატომღაც უარი გითხრეს, ნაცალს კი სამფრანცისკოს კარიბჭე ვერ დაუკავშირდა. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურება, როგორც ნახეთ, სიუჟეტი შიც და ჩვენი გადაცემის სტუმრებიც გათავისუფლებების თუ გადადგომების ასე ვთქვათ სერიას პროგნოზირებენ მომავალში. საინტერესოა როგორ განვითარდება მოვლენები. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ დემოკრატ მესხთა კავშირის დირექტორი გიორგი ანდღულაძე და ასოციაცია ტოლერანტის ხელმძღვანელი ქალბატონი ცირამესხიშვილი. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. მე მომავალ პარასკევამდე გემშვიდობებით ნახვამდის.